საქართველოსი ჰოსპიტალური სექტორის ერთ-ერთი ლიდერი დაწესებულება. Მაღალი სამედიცინო ხარისხისა და დიდი ტრადიციების მქონე ქირურგიის ეროვნული ცენტრი 2018 წლის შემაჯამებელ საღამოს აღნიშნავს. უამრავი სტუმარი და საციამოვნო გარემო. ამ დღეს ექიმები თეთრი ხალათის გარეშე იკრიბებიან. დღეს ისინი განსაკუთრებით ლამაზები არიან. მორიგი წარმატებული წერი მიითვალა ქირურგიის ეროვნულმა ცენტრმა და მინდა მიულოცო მის თითოეულ თანამშრომელს ახალი წელი, უსრულო ახალი წარმატებები და კიდევ უფრო მეტი წინსვლა თავის სამედიცინო პრაქტიკაში. 2018 წლის განმავლობაში რამდენიმე მნიშვნელოვანი ახალი სერვისი დაინერგა ქირურგიის ეროვნულ ცენტრში, მათგან აუცილებლად გამოყოფილი სხივური ონკოლოგიის დეპარტამენტს, რომელიც შეუერთდა მანამდე არსებულ ქიმიოთერაპიის და კლინიკური ონკოლოგიის დეპარტამენტებს. 2018 წელი ასევე აღსანიშნავი იყო იმით, რომ ქირურგიის ეროვნული ცენტრის შემადგენლობაში აღმოჩნდა კიდევ ერთი კლინიკა, ეს არის ახალი სიცოცხლე, რომელმაც ნამდვილად ახალი სიცოცხლე შემოიტანა ჩვენს ცხოვრებაში, შემოემატა ჩვენს მრავალრიცხოვან სერვისებს მეანობა და მამოლოგია, რომელიც მნიშვნელოვან როლს იკავებს ზოგადად ონკოლოგიური დაავადებების სკრინინგისა და მკურნალობის საქმეში. მე ჩვენი კლინიკის კორპორაციული საღამოა, ასე ვთქვათ, გასული წლის შემაჯამებელი ბანკეტს აღნიშნავთ. ცოტა გვიან მოგვიწია წადი ახალ წლის პერიოდის გამო ამ დღის აღნიშნვამ, თუმცა ეს დღე ეძღვნება გასულ 2018 წელს. ბევრი იყო წარმატება, ბევრი ახალი სერვისი დაინერგა ჩვენს კლინიკაში, რის გამოც ხალხი გვაქვს სახალისოც, სამხედროც და გვინდა რომ ჩვენი თანამშრომლები ამ შემთხვევაში გამოყოთ დავამჯილდოთ, ვინც დაიმსახურა ეს, ვინც წვლილი შეიტანა ჩვენი კლინიკის ცენტრში და განვითარებაში. 2011 წელს, როდესაც ქირურგიის ინსტიტუტი პრაქტიკულად ვეღარ ფუნქციონირებდა, იგი კომპანია ავერსმა შეიძინა და მისი აღდგენა განახლება უსწრაფესი ტემპით დაიწყო. დღესდღეობით ქირურგიის ეროვნული ცენტრი მულტიპროფილური კლინიკაა, სადაც მკურნალობა და დიაგნოსტირება უახლესი ტექნოლოგიებითა და თანამედროვე სტანდარტებით ხორციელდება. ამაში განსაკუთრებული წვლილი კი კომპანია ავერსის დაფუძნებას პაატა კუტანიძეს მიუძღვის. დღეს ჩვენ აღნიშნავთ აკადემიკოს კონსტანტინე ერისთავის სახელობის ექსპერიმენტული და კლინიკური ქირურგიის ეროვნული ცენტრის საახალწლო შემაჯამებელ საღამოს, სადაც შეჯამებული იქნება გასული წლის შედეგები, ასევე გამოავლენთ 2018 წლის ყველაზე შედეგიან, ყველაზე საუკეთესო თანამშრომლებს. მოხდება მათი დაჯილდოება როგორც ფინანსური პრიზებით, ასევე საზოგადოებრივი მოგზაურობით და ყოველ წელს ეს არის ერთგვარი სტიმული და мотиваცია ჩვენი თანამშრომლებისთვის, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი გააკეთონ, პირველ რიგში პაციენტებისთვის, შემდეგ საკუთარი პროფესიისთვის, კლინიკისთვის და ქვეყნისთვის. სადღესასწაულო საღამოს მუსიკალურად ჯგუფი ეგარი აფორმებდა. გარდა სიმღერებისა იყო როგორც ქართული, ასევე თანამედროვე ცეკვებიც. ფონისტიების მხიარულმა წამყვანებმა ქირურგიის ეროვნული ცენტრის ექიმებს მოწყენის საშუალება არ დაუტოვეს და სამედიცინო თემატიკის გარშემო სახალისო სკეჩების წარმოადგენეს. ამოაჟამდა ძო კიდე ქურცვილმა ანხელა კაცია სამივეს თუ ეწლება აირჩიოს ერთი ანხელი ანხური ამწვილი გადავცემ მაგარო მე გაიქნა რა არის პრობლემა გამოიმის გავდი კლინიკიდან როგორ შეიძლება ასე დამოკიდებულება პაციენტი გაიქცა გული არ გადაუხდია გავარდა პაციენტს აწვდი უაყლა იმ პაციენტს მე პაციენტი გაიქცა ძაქ ძაქი შულ თუ რა გვარი იყო ეს ერთ-ერთი შვილი გაიქცა გაიქცა
გაიქცევა დაქტაგიშვილი ერთი? გარდიტრა რე გაიქცევა. სად გაიქცევა დაქტაგიშვილი? დაქტაგიშვილი მუჩი ხავს. რანაირად ერთ? რანაირად და მაგის ეკვალები და პაციორში შეწყობილი ეგერ. ეკვალების განა სანცავა. ორიათასთვრამეტი წლის შემაჯამებელი საღამო დაჯილდოვებებით გაგრძელდა. კონკურსის წესით წინასწარ შერჩეული კანდიდატები და საუკეთესოთა შორის საუკეთესოები დასახელდა. გამარჯვებულებს სიგელები, ფულადი პრიზები და საზღვარგარეთ მოგზაურობის ბილეთები გადაეცათ. მაგრამ საოცარი სიხარული მომანიჭა. ჩემთვის მოულოდნელად აღმოჩნდა არაჩვეულებრივი პრიზის მფლობელი. ეს არის საუკეთესო შედეგების მქონე დეპარტამენტისთვის. ჯილდო არის საზღვარგარეთ მოგზაურობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ პატაკურტანიძეს, ქალბატონ თეა გამეზარდაშვილს, ბატონ ლაშა ბაზაძეს, ბატონ ნიკა ჩადუნელს და ყველა ჩემს თანამშრომელს, ყველა ჩემს კოლეგას, რომელთა დახმარებით გარეშე ასეთ შედეგს ჩვენ ვერ მივიღებდით. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არ აქვს ძალიან ბევრ დაწესებულებას, ეს არის ის, რომ ადამიანების შრომა ფასდება. და სამართლიანობის ზეიმი არის ამ კლინიკაში. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ასეთი დიდი სიხარული მომანიჭა. მივიღე პრიზი ყველაზე მეტი პაციენტის მკურნალი ექიმი. ეს ჩემთვის დიდი პატივია, დიდი პასუხისმგებლობა არის. ამასთანავე ძალიან გამიხარ და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ყავს ამდენი მადლიერი პაციენტი. ეს ყველაფერი არამარტო ჩემი, არამედ ჩემს ირგვლივ მთელი ჩვენი კლინიკის დამსახურება, ჩემი დეპარტამენტი, ყველა ერთმანეთის გვერდში ვდგავართ და ამიტომ დღევანდელი დღე ჩემთვის არის აი ამ წელში ყველაზე ბედნიერი დღე და ძალიან მოულოდნელი სიურპრიზი იყო და ძალიან გამეხარდა. კომპანია ავერსის დაფუძნებელმა პაატა კურტანიძემ სპეციალურად დამზადებული მედლით, სიგელითა და აგრეთვე 1000 ლარით ქირურგიის ეროვნული ცენტრის განვითარებაში განსაკუთრებული წვლილის შეტანისთვის ყველაზე უხუცესი თანამშრომლები პირადად დააჯილდოვა. დაწესებულებაში ვიცხოვრე სიყვარულით და რადგანაც აქ დღევანდელ დღეს უმრავლესობა არიან ახალგაზრდები, მე მათ მინდა მოუწოდო: გიყვარდეთ ერთმანეთს, პატივი ეცით ერთმანეთს და გეცხოვროთ სიყვარულით. უსაჩუქრო დარჩის ადამიანი დარჩენილა, ვინც თავადვე უამრავი საჩუქარი და ჯილდო გასცა. ქირურგიის ეროვნული ცენტრის აღორძინებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის პაატა კურტანიძეს დაჯილდოვდა. ჯილდოვდება პაატა კურტანიძე თვით ქირურგიის ეროვნული ცენტრის აღორძინებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის და აპლოდისმენტები. სულ რამდენჯერმე ვარ დაჯილდოებული, ალბათ თითზე ჩამოსათვლელი ჯილდოებულობის და ეს იქნება ერთი. ქირურგიის ეროვნული ცენტრი ტრადიციას არც მაშინ არღვევს, როცა საქმე სილამაზეს ეხება. ულამაზეს გოგონებს შორის წელსაც საუკეთესო გამოიმარჯვა და მის ქირურგია 2018 წლის ტიტულის დამსახურებულად მოიპოვა. ერისთავის კლინიკა 2018 და ახლავთ ვანცა თედოზაშვილი. ვანცა თედოზაშვილი. ვანცა.
ტრადიციისამებრ გამარჯვებულმა კონკურსანტმა ქირურგიის ეროვნული ცენტრის გენერალურ დირექტორთან ფასი ციცეკვა. ძალიან მოულოდნელი იყო გამარჯვება, რადგან საკმაოდ ძლიერ კონკურენტები მყავდნენ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამირჩია და გადაწყვიტა, რომ მე უნდა ყოფილიყავდე, მე უნდა მეტარებინე მის ქირურგიის ტიტული. მე ვარ სხეული თერაპევტი და იმედი მაქვს, რომ წარმატებული ვიქნები როგორც სილამაზის თვალსაზრისით, ასევე ჩემი პროფესიონალიზმში. მის ქირურგია 2018 წლის გამოვლენის შემდეგ ტორტის შემოტანის დრო დადგა. უზარმაზარი და უმშვენიერესი ტორტი ტრადიციულად პაატა კუტანიძემ გაჭრა. საღამო ტორტის გაჭრის ცერემონიალით არ დასრულებულა. მისი არაოფიციალური ნაწილი და უღალავი ცეკვით, მუსიკითა და გართობით გაგრძელდა. ეროვნული ცენტრის 2018 წლის შემაჯამებელი საღამო გრანდიოზული ფეირვერკით დასრულდა.